Im Club Tora Sherum, Garkol, Gupevisatis, Saul de Bulogartes Vaccinatia, da Rami Martulabitunas Auditru, Vaccinatis, Davach Karota, Davastraput. No, what did Pirochi, Mainz, Komarovis, Arizona Davids, or Quen Zalen Kargimimimokilok, on that program, Randin Mesaket, Stavamat. Vidre Masobre Vaccinatia Daitskavo, the Jerk de Vilis Augustoshe, Machine of Quiro. Echla ist gut, aber ich argue den Betrug auch wieder, dass da achtzig Länder schon erhöhnlich gegen Maschewas rührt. Mein Schemot Gomis kann aber was hier wart, da auch zu erleben. Also Eschedex schon, echla argue den Betrug mit dir, das Vakzin ist ja schon mein Eschedex, möchte es Gazapulze, Zapulist. Echla am Schemot Gomis am Tarsche, Drogasul ja da mitumet es, so wie sie to erhöhnlich gegen Maschewas rührt. Also ma urabels resmodes. Echla unda kestebodes dreshi uko ormuzi atasi dozats atsrats vere qopa imasro chven 60% ze gavidet anu ideo pro da ai magalitad dges 5000 ragatsa chatarda kho anu mqetrad ar rodesats iqo 26-28000 kho pikze 31000 atsrats dreshi da qolas gvikharo da mara mashinve ambobda titon ჯანდაცვის მინისტრო რო მინიმუმ 40000 გჭირდება. Ანუ საბოლოო ჯამში დღეს ამ მდგომარეობას ვართ, გვაქვს უზარმაზარი ჩამორჩენა და ღარიბაშვილის კომენტარში მან პრაქტიკულად როგორც ისხო ბრიყულად გაამხილა გონებაში რა აქვს. გონებაში აქვს რომ ამასობაში იმდენი ხალხი გადაიტანს რომ ჩვენ სადღაც ჯოგურ იმუნიტეტთან მივალთ და შესაბამისად ეს დააბალანსებს იმ უზარმაზარ ჩავარდნას ვაქცინაციაში რაც გვაქვს. ოღონდ ამას უკვე შეეგუა ხო ყველა რაღაცნაირად რომ ეს ჩავარდნა შეიძლება. ჯოგური იმუნიტეტი ნიშნავს მსხვერპლს, ხო? ჩვენ მსხვერპლით თქვენ ეხა მსოფლიო კონტექსში რო ჩავსვათ, გავრცელებით თვართ ჯამური მილიონ მოსახლეზე გადათვლით ჯამური გავრცელებით, კუმულაციური გავრცელებით ვართ მე-4 ადგილზე, ოღონდ ჩვენ წინარი რასაც ზოგიერთი სამთავრობო სპიკერი უწოდებს ხოლმე ჯუჯა სახელმწიფოს, მაგალითად სეიშელები, მაგრამ იმ სახელმწიფოებში, სადაც მოსახლეობა მილიონზე მეტია, პირველ ადგილზე ვართ გავრცელებით. და მაგრამ აი პირველი ათეული რო ავიღოთ, სადაც მაღალი გავრცელება, იქ ისრაელი შედის პირველ ათეულში. ოღონდ ისრაელს სიკვდილიანობით 92 ადგილზეა, რატო? იმიტომ რომ აცრილია. ჩვენ კუმულაციური სიკვდილიანობით მილიონ მოსახლეზე გადავთვლით ვართ მე-12 ადგილზე და ჩვენთან ერთად მაგალითად ასეთივე მაღალი გავრცელებით და მაღალი სიკვდილიანობით კიდე რამდენიმე ქვეყანა არის, მაგალითად მონტენეგრო, ესეთივე ქონდა ჩეხეთს, ოღონდ ჩეხეთს ქონდა ეს ვაქცინაციამდე, ჩეხეთმა ეს დაასტაბილურა ახლა ვაქცინაციით. სიკვდილიანობით ვარ წურაწინ, რაც ალბათ ერთ-ერთი მოწინავე, ხო, გასაგებია რომ მოწინავე ჩვენ ხშირად ვართ ხოლმე პირველ ადგილზე, როცა ვიღებთ თქვათ ბოლო 7 დღის ან ბოლო 14 დღის. ესა, მაგრამ მე ახლა ვაპარაკობ პანდემიის დაწყების დღიდან დღემდე კუმულაციურად რამ სხვერპლიც იყო თითოეულ ქვეყანაში, ის რომ მილიონ მოსახლეზე გადაითვალო და რანჟირება გააკეთო იქ ვართ მე-12-ზე. რაც ასევე მოწინავეა, მაგას ვამბობ ხო. სულ რაღაც ერთი თვის წინ სალომე ვიყავით მე-19-ზე. მე-12-ზე ვარ და ისეთი სისტრაფით მივდივართ წინ, რომ ჩვენ ძალიან მალე ათეულში შევავს და ბოლოს ვითაც დავამთავრებ, არის ის რომ ირაკლის კითხვა არ დამიწყებია, მაგრამ სიტუაციის აღწერა რო წარმოვიდგინოს. 17 აგვისტოს Facebook-ზე დავწერე, რომ ამ ტემპითაც კი, მაშინ მეტნაკლებად ნორმალური ტემპი იყო ვაქცინაციის, მეთქვი, რომ წლის ბოლომდე დავკარგავთ 4500 ადამიანს მეთქი. ამის დაწერიდან გასული არის 2 თვე, მე არანაირი ვანგადაის კი არა ვარ, ჩვეულებრივი მათემატიკა. კი, მახსოვს თქვენ. გასული არის 2 თვე და დავკარგეთ 3000-ზე მეტი ადამიანი 17 აგვისტოდან დღემდე, როცა ეს დავწერე. ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ უფრო მეტი დრო დარჩენილი გვაქვს ახალ წლამდე და უკვე 3000-ზე მეტი ადამიანი დავკარგეთ. Ну, ჯამში ვიცით რამ ხელა მსხვერპლი გვაქვს ქვეყანაში. ამიტომ ეხლა როცა ლაპარაკი არის კითხვაზე, სავალდებულო ვაქცინაციაზე, ჩემი პოლიტიკური იდეოლოგიით, რა თქმა უნდა, მე სავალდებულობას არ ვემხრობი, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ საბოლოო ჯამში საზოგადოების რაციონალობა და გონიერება უნდა იყოს ის, რამაც მიგვიყვანოს ჩვენ აი ასეთი კრიზისების დროს გადაწყვეტამდე. სავალდებულობა ყოველთვის არის ჩვენი
ესე იგი, ნუ ეწყინება ნურავის ჩვენს მაყურებელს ჩვენი უგუნურების კომპენსაცია. ანუ საავადმყოფოებაზე ვიწყებთ ლაპარაკს იმის გამო, რომ ვერ დავარწმუნეთ თავრობა ვერ დავარწმუნეთ. კი, უოდეთ მოცემულობა, როცა გვაქვს ასეთი რაოდენობა მასშტაბლებში, ხო? ხო. აი უშუალოდ მოსალოდან. არა, ექიმებში არის, ხო? ექიმებში შედარებით მაღალი, უოდეთ არც იქ არ არის რაღაც. დაბალი, მაგრამ სხვა. აი საავადმყოფოებაზე და მე ესე იგი ანუ ფიქრობ, რომ სეგმენტურად ვიღაცები დავავადებულო? ეხლა უკვე აუცილებელი, იმიტომ რომ მე წამოვიღე ასევე სლაიდები, რომელიც შეგვიძლია ვაჩვენოთ, თქვა პირველი სლაიდი. სადაც ჩვენ ჩანს, ხო, სადაც ჩანს, რომ ჩვენ კიდე გვაქვს რაღაცა ნიშა, რომელიც მედია ისკლებას გულისხმობს და არის დარჩენილი რესურსი. დარჩენილი რესურსი, რომ ვისაც აჩვენოთ თუ შეიძლება ეკრანზე მაყურებელს. ეს თავრობის ლოჯისტიკური ჩავარდნის აი აქ. ხო, მაგრამ ნახეთ 35% აი აქ მწვანე ტვინც არის, ის ამბობს, რომ მე ვაქცინას გავიკეთებ, 47 ამბობს, რომ არ გავიკეთებ და იმ მომენტისთვის, როცა ეს ჩატარებული არის, ეს არის ივლისი, 7% უკვე აცრულია. ეხლა 35 რომ ამბობს, რომ ავიცრები, ჩვენ ეხლა ამ მომენტში რა რიცხვებზეც ვართ და თუ დავითვლით გასრული მოსახლეობიდან, პრაქტიკულად ჩვენ ძალიან მალე გავალთ ისეთ ზღვარზე, როდესაც მივადგებით და რიცხვებში ჩანს კიდევაც, რომ 5000 რო იცრება დღეში, აი ნინო როგორ არის ცით, რომ მე ყოველ დღე უყურებ ასევე ვისთვის არის ეს მეორე დოზა ამ 5000-დან, ვისთვის არის პირველი და მეორე დოზა ყოველთვის არის 70-75% და უფრო ნაკლებია პირველი დოზა. ანუ 30% საიდან მოაქვს, რომ აი გვაქვს რესურსი, რომ აი 30% კიდე დაკარგვია რო და აუცილებლად აი ეგრე იძახია. ხო, რა რასეყნობიან? არ ვიცი რასეყნობიან. მე აქ მთავარი რაც არის, რომ პრაქტიკულად მთავრობა მეს ყველაფერი მიაგდო ჯანდაცვის სამინისტროზე და დაავადებათა კონტროლის ცენტრზე, ეს მობილური ჯგუფებით ეხლა სოფლების მოვლა, ეს არის სრულიად წარმოუდგენელი თბილისიდან მობილური ჯგუფებით. ყველა ქვეყანაში, სადაც ვაქცინაცია სრულფასოვნად ჩატარდა, ძალიან ბევრ ქვეყანაში, მაგალითად პორტუგალიაში პირდაპირ საზღვაო გენერალი ხელმძღვანელობდა ლოჯისტიკურად ამ პროცესს, ხო? სამხედროები იყვნენ ჩართულები და ყველა სოფლის გამგებლიდან დაწყებული. აჩვენებს კიდეც პრინციპია მარათონის შედეგები ძალიან ცოტა. დამთავრებული თავდაცვის სამინისტროს ძალებით ამაში სახელმწიფო მუზარმაზარი რესურსი უნდა გამოიყენოს სიმსაც რო აცრას. კი ბატონო. ეს რო არ ხდება და ამით დავასრულებ. ეს რო არ ხდება, ეხლა აქ ლაპარაკია სავალდებულობაზე, ოღონდ ამ თავრობის პირობებში ჩვენი მხრიდანაც არასერიოზულია ეხლა იმის განხილვა, სავალდებულო უნდა იყოს თუ არასავალდებულო. მაგრამ ეს უნდა ვთქვათ, რომ თუ ქვეყანას ყავს ნორმალური ხელისუფლება, როგორ შეიძლება მოკლე დროში ამოვქაჩოთ ეს, რომ ამ ხელამ სხვერპლი არ ქონდეს, მაშინ ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ აი ზუსტად ამ მიზნობრივი ჯგუფების და მე ვილაპარაკებდი არა მარტო ექიმებს და პედაგოგებს, არამედ საჯარო სექტორზე.